Ar maxus ratom da rogor mohta, magram aritmetica da martivesi geometria, upro adres, ami otri tslisa sagidan vitsodi, vidrec era kitva. Imshore udrosac da dresac matematica universalur enat mimachnia da qoltvis khiblavda tavisi mkatsri logikit, mizanshedegobriobit da obyekturobit. Randomime pchxalebshi aghmochena bavshubashi mecme kutnis dazinebis problema qoltvis khonda da simneleshi tavsimit fiktsevdi ro martiv aritmetikul mokmedebebs vaketebdi gonebashi. Ase aghmomochine pchxalebshi rasakuruelia aritmetikuli progressis jamis formula. Shemden სამკუთხედის შიგა კუთხეების ჯამის 180 გრადუსთან ტოლობა. მე-6 კლასამდე დარწმუნებული ვიყავი, რომ მათემატიკოსი გავხდებოდი და არანაირად არ მიმაჩნდა, რომ ეს არის რაღაცნაირად არაშესაფერისი გოგოსთვის სპეციალობა. Შემდეგ მე-6 კლასში ფიზიკის სწავლა დავიწყეთ და ჩემმა სიმპათია მასწავლებელ დათო ფურცხვანიძის მიმართ და მის მიერ ფიზიკის სილამაზის წარმოჩენა ჩემი ინტერესების ის არის მათემატიკიდან ფიზიკაზე გადაიყვანა. Ბევრ ჩემს მეგობარს და მასწავლებელსაც მიაჩნდა, რომ ქალი ვერასოდეს ვერ გახდება და არც უნდა იყოს მათემატიკოსი, ფიზიკოსი და ასე შემდეგ. ერთი ესეთი ხუმრობაც კი მახსოვს, ქალი ფიზიკოსი შერსაა ფიზიკოსობისგან, მაგრამ ნამდვილად ქალი უკვე აღარაა. საქართველოში ჩემი სტუდენტობის დროს კოსმოლოგიის მიმართულებით არ მუშაობდნენ და ამიტომ მომიწია გამგზავრება მოსკოვში დისერტაციის დაცვის შემდგომ, მიუხედავად იმისა, რომ მქონდა არაერთი შემოთავაზება, დავრჩენილიყავი ან რუსეთში, ან საზღვარგარეთ წავსულიყავი პოსდოკად სამუშაოდ, საქართველოში დაბრუნება ვირჩიე და დავიწყე მუშაობა აბასთუმნის ასტროფიზიკული ობსერვატორიის თეორიული ასტროფიზიკის განყოფილებაში, რომელსაც ბატონი ჯუმბერ ლომინაძე ხელმძღვანელობდა. Შემდეგ იყო ცივი და უშუქო 90-იანი წლები და იმისთვის, რომ გამეგრძელებინა ჩემი სპეციალობით მუშაობა, გადავწყვიტე გამგზავრებულიყავი საზღვარგარეთ. დასაწყისში ეს შვეიცარია და იტალია იყო, ხოლო უფრო მოგვიანებით შეერთებული შტატები. 2000 წელს პირველად გადავკვეთე შეერთებული შტატების საზღვარი, რატგერსის უნივერსიტეტის მოწვეული პროფესორის სტატუსით და ვიყავით თანადაფინანსებული შეერთებული შტატების სამეცნიერო ფონდით. Სწორედ რატგერსის უნივერსიტეტში დაიწყო ჩემი მრავალწლიანი თანამშრომლობა არტურ კოსოვსკისთან, რომელიც დღემდე გრძელდება. Ასევე ერთ-ერთი ხანძლივი მივლინების დროს რატგერსის უნივერსიტეტში გაჩნდა ჩემი ქალიშვილი და სწორედ მაშინ გავიგე, რომ ორსულობა სულაც არ არის ავანტყოფობა, რომელიც გაიძულებს შეიცვალო შენი ცხოვრების სტილი და მშობიარობამდე 2 დღით ადრე მონაწილეობა მქონდა მიღებული კონფერენციაში, სადაც მოხსენება გავაკეთე. თანაც ორსულობის ბოლო თვეები მარტო გავატარე, ჩემი მეუღლე დედა ყველანი თბილისში იყვნენ. მეცნიერული ინტერესების კუთხით მე შეიძლება კონსერვატორი მეწოდოს, რამდენადაც დღესაც გაგრძელებ მუშაობას ადრეული სამყაროს კოსმოლოგიის მიმართულებით. ის, რომ თეორიული ფიზიკის განხრით ვიმუშავებდი, განაპირობა ჩემმა სურვილმა მემუშავა ეგრეთ წოდებული ყველაფრის გაერთიანების თეორიაში. როგორც ცნობილია, არსებობს 4 ურთიერთქმედება ფიზიკაში და მათგან სუსტი ელექტრომაგნიტური და ძლიერი მაღალ ენერგიებზე არის გაერთიანებული, მაშინ როდესაც გრავიტაცია განცალებულია და ეს საკითხი დღემდე არის გადაუწყვეტელი. Სწორედ ამ საკითხზე მუშაობის სურვილმა განაპირობა ჩემი ინტერესი ადრეული სამყაროს შესწავლის მიმართ. გარდა გენდერული გამოწვევებისა, 90-იან წლებში გამოვლილ მეცნიერებს გვახსოვს, როგორ გვიწევდა კომპიუტერის მოსახმარებლად სადღეღამისო რიგის დაწესება. მაშინდელი ცხოვრება არ იყო კომპიუტერიზირებული და დღევანდელი ცხოვრებისგან ნამდვილად ძალიან განსხვავებული იყო. დღეს ილიას უნივერსიტეტის სტუდენტებს თუ ახალგაზრდა მკვლევარებს უნივერსიტეტის ხელმძღვანელობისა და ადმინისტრაციის მხარდაჭერით გამორჩეულად მრავალხრივი შესაძლებლობები აქვთ. იქნება ეს საქართველოში თუ უცხოეთში, იქნება ეს ერთობლივი საგრანტო პროექტებით თუ ერასმუსის პროგრამის ფარგლებში. ასევე ცალკე მინდა გამოყო
Iliaunis da Göttingenis Universitetis ertobliwi sadoktaru programa, romelis dafinansebulia Volkswagenis fondita da Shota Rustavelis sametsniero fondit. Is shemizlia vurchio dghevandel akhalgazdebs, akhalgazda gogoebs, vins pikrops rom metsnieri gaxtes, arasodes ar sheshindnen da tamaman gaagrdzelon sla თავისი მიზნისკენ. ჩემი დღევანდელი ორივე დოქტორანტი ახალგაზრდა ქალი მეცნიერები არიან.